განვაცხადებთ მაუწყებლობას პირდაპირ ეთერში შემოგერთეთ გადაცემას სტუდია ნომერი 8, რომელსაც მე ჟურნალისტი ლიზა კოსელა უძღვები და გადაცემაში ვისაუბრებთ პოლიტიკურ აქტუალურ და მნიშვნელოვან საკითხებზე კვირის განმავლობაში განვითარებულ მოვლენებზე. ჩვენ გადაცემის ამ ნაწილის სტუმარი კი იქნება მერვე მოწვევის პარლამენტის წევრი დავით ლორთქიფანიძე. მოგესალმებით ბატონო დავით, მადლობა იმისთვის, რომ გამონახეთ დრო და იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. ჩვენ კვირის განმავლობაში განვითარებულ მოვლენებზე უნდა ვისაუბროთ და პირველ რიგში ალბათ იმ შეფასებებზე, რომელიც მთელი კვირის განმავლობაში კეთდებოდა. პირველი ევროკავშირის ელჩის მკაცრი გზავნილი კიდევ ერთხელ მოვისმინეთ ჩვენ პაველ ჰერჩინსკის მიერ გაკეთებული განცხადება, რომ პრაქტიკულად ევროკავშირში ინტეგრაციის პროცესი არის გაყინული და ეს ძალიან მტკივნეულია მათთვის, მაშინ როდესაც მაგალითად უკრაინა დაწინაურდა ამ ნაწილში. ეს და სხვა განცხადებები უნდა განვიხილოთ. იგივე რობინ დანიგანის მიერ გაკეთებული განცხადება ამერიკის ელჩმა ბრძანა იმის თაობაზე, რომ სანქციები და შეზღუდვები ერთადერთი გზა არის მხოლოდ და მხოლოდ იმისთვის, რომ ქართული ოცნების ხელისუფლება სწორ გზაზე დააყენონ და ეს მიმართული არ არის საზოგადოებაზე და ქართულ ხალხზე. ასეთი ტიპის განცხადებები არაერთი მოგვისმენია ჩვენ, თუმცა მთელი ეს პერიოდი რომ შევაჯამოთ, კანონ პროექტის მიღების შემდგომ პერიოდს გულისხმობდა. ბუნებრივია ჩვენ წინასაარჩევნო გარემოზეც და მოლოდინებზეც უნდა ვისაუბროთ გადაცემისთვის, რომ კიდევ ერთხელ მოგესალმებით და გისმენთ. მადლობა მოწვევისათვის, მოგესალმებით, მივისალმებით ჩვენს მაყურებელს, მსმენელს. ბუნებრივია პოლიტიკურ თემებზე ვსაუბროთ, მაგრამ მე როგორც ყოფილი ფეხბურთელი და ვეტერანი ფეხბურთელი ვერაული გვერდს და მინდა რომ ფეხბურთით დავიწყო, მიულოცო ასე ვთქვათ ჩვენს ქვეყანას, ის რომ პირველად ვართ ევროპის ჩემპიონატზე, ის რომ ეს არის უკვე დიდი წარმატება ჩვენი ფეხბურთისა და ზოგადად ჩვენი სახელმწიფოსთვის, და აქვე მინდა ძალიან გულისკივილით აღნიშნო ის რომ საქართველოს პრეზიდენტი ამ ნაწილშიც, ფეხბურთის ნაწილშიც ძალიან დესტრუქციული როლის მოთამაშედ მოგვივლინა, რომ მაშინ როდესაც მან მოახერხა ბჭყალებში და ფეხბურთელები და ის ასე ვთქვათ ადამიანები, რომლებიც ჩვენი სლოგანი ხომ არის, ჩვენ ერთი გუნდი ვართ, ჩვენ საქართველო ვართ, წარდგენილია 53 ადამიანი, გაყო, ნაწილი ამოიღო საერთოდ ამ სიიდან და ნაწილი გაყო, ზოგს ღირსების ორდენები ასე ვთქვათ მიანიჭა და ზოგს ღირსების მედალი. შეიძლება ვიღაცესთვის ამას არაფერი მნიშვნელობა არ ქონდეს, მაგრამ როდესაც საუბარი არის ეროვნულ ნაკრებზე და როდესაც ერთ მუშტად შეკრულ ასე ვთქვათ ხალხის მიერ მიღწეულ შედეგზეა საუბარი, მართლა ეს არის წარმოუდგენელი ამბავი. მე მაშინვე როგორც კი გამოვისწრე განკარგულება ამაზე, მქონდა ჩემი რეაქცია, დავდე ასე ვთქვათ პოსტი Facebook გვერდზე და მოუწოდე პრეზიდენტს, რომ მან სასწრაფოდ გაასწოროს მრჩევას და ბეჭდილება, რომ მას ირგვლივ არ ყავს ის ადამიანები, რომლებიც ელემენტარულად ქართულ გენს, ქართულ ფენომენს, თუნდაც ფეხბურთს და ასე ვთქვათ ჩვენს დამოკიდებულებას იცნობს სპორტის ამ მართლაც ნომერ 1 სახეობისადმი და იმედია რომ მოხდება ეს ყველაფერი და ბიჭებს მადლობა მინდა უთხრა. პირველი თამაში ნაჩვენები ძალიან მაღალი ესე ვთქვათ პროფესიონალიზმისათვის, თავდადებისათვის რაც თავარია, და ნუ ეხა ვის არ წაუგია სამწუხაროა რომ წავაგეთ, მაგრამ არა უშავს წაგებას მოყვება მოგებები და დარწმუნებული ვარ ჩვენ მეორე ეტაპზე გადავალთ, ხვალ დავამარცხებთ ჩეხეთის ნაკრებს და ასე ვთქვათ დავაგროვებთ წარმატებები უსურვოთ ჩვენს ნაკრებს და ყველა იმ ადამიანს რომელსაც იოტისოდენა პატარა წვლილი აქვს შეტანილი და განსაკუთრებით იმ წარსულ ვეტერანებს, თაობებს, რომლებმაც მოიტანეს ეს უდიდესი გამარჯვება, რომ არა ისინი ასე ვთქვათ ეხლა სახელი დაგვარები ჩამოთვლა შორს წავიყვანს ყველას, ვისაც საქართველოს ნაკრების მაისურიც მია, ვისაც თბილისის დინამოს, ლანჩხუთის გურიას, ქუთაისის ტორპედოს თუ რა ვიცი, ვანის სულოს, სამტრედიის ლოკომოტივის თუ ნებისმიერი ქართული გუნდის ასე ვთქვათ მაისურიც მია, ყველას დიდი დამსახურება არის ეს, რომ ასე ვთქვათ ბატონო და ძალიან სამწუხაროა რომ პოლიტიკის შეტანა აქაც უნდა, იგივე ცხინვალი და სპარტაკი და გაგრი და აგრა და რა ვიცი, ყველასი დამსახურება და მინდა ყველას ასე ვთქვათ მიულოცო ეს დიდი ასე ვთქვათ წარმატება ქართულ ფეხბურთში. ახლა რაც შეიძლება პოლიტიკურ პროცესებს. ცოტა გამიგძელდა შეიძლება ფეხბურთზე საუბარი, მაგრამ ნუ ეხლა დღეს ვიღაცისთვის ეს მოდაშია, მაგრამ ჩემთვის ცხოვრებისეული არის ეს ყველაფერი და ამიტომ მაპატიებს ჩვენი მაყურებელი, რა თქმა უნდა.
Rachel Hebb, political processes, Simart Legit Rat, Zalen Kakuru Bulivar, Chueni, Megobari, Partner, Quernebis, Setquato, Positive, Vidan Gamontinare, Ertimores, Setquat, Astreben, Ragaz, Quahashe Pasebebshi, Romersat, Chemis Azrit, Sapuzuli Araux. Maši როდესაც ასე ვთქვათ, სასწორის ერთ მხარეზე დგას ქვეყნის დამოუკიდებლობა და მეორე მხარეზე დგას დემოკრატიული განვითარება ქვეყნისა და მაშინ როდესაც გეუბნებიან რომ პირდაპირ მიგითითებენ ეს არ გააკეთო, მხოლოდ ესე თუ გააკეთებ, ამ შემთხვევაში გავიზიარებ თქვენს პოზიციას, მაშინ ვიქნები თქვენი მეგობრები და პარტნიორები, რაც რა თქმა უნდა ძირშივე არის, ასე ვთქვათ, შეურაცხყოფელი და ამისთვის არ უბრძოლია ჩვენს თაობებს, ხო? Ადამიანებმა თავი შესწირა საქართველოს დამოუკიდებლობას, ჩვენმა წინაპრებმა, ჩვენ ვართ ქვეყანა ადამიანებმა, რომელმაც ჩვენი რელიგიისთვის, ტერიტორიული მთლიანობისთვის 100,000 კაცს ბოლო-ბოლო თავი მოკვეთეს იმის გამო, რომ სარწმუნოებას არ უღალატეს და ეხლა მამული ენა სარწმუნოების, ვთქვათ, სლოგანის პატივისცემელი და მიმდევარი ერისათვის, მე მგონია, რომ ასეთი დამოკიდებულება არის აბსოლუტურად შეურაცხყოფელი. ესე იგი, რა ხრიკებს არიგონებენ? ესე იგი, თითქოს უნდათ, რომ ქართული საზოგადოება არ გაანაწყენონ და ამბობენ, რომ ეს ყველაფერი შეეხება მხოლოდ ხელისუფლების ლიდერშიპს და ეს არ შეეხება ქართველ ხალხს. Და ამ დროს ავიწყდებათ, რომ ეს ხელისუფლება ქართველი ხალხის უმრავლესობის მიერ არის არჩეული. Და ეხლა უფრო შორს მიდიან და აანონსებენ, ეხლა გავრცელდა ინფორმაციები, რომ თუ არჩევნების შემდგომ გაჩნდებაო რაღაცა კითხვებიო, ჩვენ მზად ვართ, რომ უფრო მკაცრი სანქციები გამოვიყენოთო, ჩვენ მზად ვართ, რომ ასე ვთქვათ, რაღაც დიპლომატიური ურთიერთობებთან მიმართებაში რაღაცა გადავხედოთ საქართველოსთან დამოკიდებულ. ის კი არა, რომ ასე ვთქვათ, უვიზო მიმოსვლა 9 თვიანი, ასე ვთქვათ, ვადითაც შევაჩეროთ კიდე. Უბრალოდ საფუძველი არ აქვთ ამისი და ასე ვთქვათ, გაუგებარი არის მით უფრო, ასე ვთქვათ, ევროკავშირის ელჩის განცხადება, გუშინდელ ამერიკის ელჩის კალბატონის განცხადება, რომელიც მან გააკეთა და პირდაპირ მნიშვნელობით დაუტუქსა ქართული ხელისუფლება ჩინეთის, ასე ვთქვათ, სახელმწიფოსთან ურთიერთობის გაღრმავების ცდილობისათვის. Ჯერ ხომ ეს ურთიერთობები არ არის იმ კონდიციაში ასული, რომ დაუშვათ რაღაცა თქვათ, რომ არის შემდგარი და არის რაღაცა, ასე ვთქვათ, განსაკუთრებული ურთიერთობა. Პროცესი მიმდინარეობს და მე ვფიქრობ, რომ ამ პროცესს ხელშეწყობა ეგების, იმიტომ რომ ჩვენ ვართ ქვეყანა, რომელიც არის ძალიან მოწყვლადი და ასე ვთქვათ, იგივე ჩინეთი, რომელიც ძალიან სერიოზული ინვესტიციებით, ძალიან სერიოზული საქონლებრულით არის წარმოდგენილი. თუნდაც ამერიკის შეერთებულ შტატებში, ევროკავშირის ქვეყნებში, ხო, სტატისტიკურად გასულ წელს დაახლოებით ნახევარ ტრილიონ დოლარზე, ტრილიონ დოლარს გასცდა, ასე ვთქვათ, სავაჭრო ბრუნვა ამერიკის შეერთებულ შტატებთან, ხო? Და ეხლა ეს ჩინეთი თუ ასეთი ბუა არის დანარჩენი მსოფლიოსთვის, ხო? Машин რატომ არის ესეთი დამოკიდებულება ამერიკასა და ჩინეთს შორის? Იგივე ევროკავშირის ქვეყნებში, ხო? კი, აი ბატონო, ტრილიონამდე, 800 მილიარდამდე აქვთ საქონლის ბრუნვა. გასაგებია, რომ ევროპის ბაზარი დიდი არის და შეიძლება, ასე ვთქვათ, ცალკეულ ქვეყნებთან მიმართებაში ეს ჯამში გამოვიდა ამდენი, მაგრამ ნუ ეხლა 800 მილიარდი და 500 მილიარდი პატარა ციფრი ხო არ არის? კი, რა თქმა უნდა, ჩვენ ჩინეთის ეკონომიკაზე თუ საუბრობთ, ეს ყველასთვის გასაგებია, რა შეიძლება ჩვენთვის წარმოადგენდეს და რამდენად მნიშვნელოვანი და კარგი შეიძლება იყოს ეს, თუმცა აქ საუბარია ალბათ ბუნებრივია იმაზე, რომ სამწუხაროდ ტენდენცია ჩანს ასე, ყველა მოცემულობა იმას მიგვანიშნოს, რომ ევროპის ქვეყნებს და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორდება ჩვენი ქვეყანა და ჩინეთს და რაღაცნაირად შეფარულად ლატენტურად, თუმცა რუსეთთან შეიძლება იყოს დაკავშირება.
დაკავშირებული, როდესაც რაც მუსირებს მე აქედან გამომდინარე გეონებით, რა თემებზეც საუბრობენ დღეს და რაც ასე ვთქვათ ვარიანტებიც განიხილება. ეს ასეა, თქვენ როგორ ფიქრობთ, ეს შეფასება რამდენად სწორია და ესეთი ვარიანტი? მე რომ ასე ფიქრობდი, მაშინ აი ამ შესავალს არ გავაკეთებდი, ბუნებრივია, ხო? ელემენტარულად, როდესაც საუბარი არის ფაქტების გარეშე, ხო? და ამ დროს საპირწონედ მეორე მხარეს დგას და დევს, ასე ვთქვათ, პინაზე იგივე მოქმედებები, რომელიც მათთვის მისაღებია და საქართველოსთვის არის აბსოლუტურად მიუღებელი მათი შეხედულები და მათი გაგებით. ეს ქმნის ელემენტარულად, ასე ვთქვათ, დიდ უხერხულობას. გამიგეთ? და ახლა ჩინეთის რესპუბლიკასთან საქართველოს თუ ექნება ნორმალური ურთიერთობა, სავაჭრო ურთიერთობა, ეხლა კურსის ცვლილებაზე, ნუ ახლა რა ვიცი, კურსის ცვლილებას რაში ხედავენ? არ მესმის, კონსტიტუციაში წერია. აი ბუნებრივია, აი მე გიპასუხებთ და გეტყვით რაღაცნაირად, ოპოზიციურად განწყობილი ნამდვილად არ ვარ და თქვენ ეს ძალიან კარგად იცით, თუმცა არა, თქვენ ოპონირება უნდა გავიწიოთ, ჩვენ ერთმანეთს ოპონირება უნდა გავიწიოთ და ამიტომ ბუნებრივი პროცესია და ამიტომაც გეკითხებით. ეს აზრი ჩნდება იმიტომ, რომ ჩვენ გვესმის სულ უფრო და უფრო დიდი, ასე ვთქვათ, მწვავე ვითარება ვხედავთ, რომ არის საქართველოს ხელისუფლებას შორის და მაგალითად ევროპარლამენტარებს შორის, იმ გაგზავნილებიდან, განცხადებებიდან, ევროპული ქვეყნის ლიდერების მხრიდან მომავალი, ასე ვთქვათ, შეფასებებიდან და ბუნებრივია, მაგალითად, როდესაც ამერიკის შეერთებული შტატების ელჩი გვეუბნება ჩვენ, რომ თქვენ ომის პარტიას გვიწოდებთ, რევოლუციის წახალისებაში გვადანაშაულებთ და დეზინფორმაციას ავრცელებთ ჩვენთან მიმართებაში, ამის მოსმენას ეს ადამიანები არაპირებენ, ამის მოსმენა ამათ ბუნებრივია, რომ ცუდად განაწყობთ და აქედან გამომდინარე ჩდება ასეთი სურათი, რომ ჩვენ ამერიკის შეერთებულ შტატებთან და ევროპის ქვეყნებთან მისასვლელ გზას ვანადგურებთ და ამავდროულად ვაწესრიგებთ ურთიერთობას ჩინეთთან და შეიძლება რუსეთთანაც კი მათი გავლით. აი ამ აზრსაც რაღაცნაირად აი ამ შეფასებებიდან გამომდინარე აქვს უფლება იარსებოს და აი ამის საპირწონეთ ქართული ოცნება რაც გვეუბნება, როგორ აპირებს სიტუაციის გამოსწორებას და დალაგებას? მესმის ეს, რა თქმა უნდა, მოდით ამაზე შევთანხმდეთ, რომ თუ დემოკრატიული ქვეყანა ვართ, მაშინ ყველას აქვს უფლება თავისი პოზიცია გამოხატოს, ხო? მათ შორის დიპლომატიური მისიის ხელმძღვანელს და თუ წარმომადგენელს. მაგრამ მაშინ როდესაც შენს ქვეყანაში საკანონმდებლო ბაზის თვალსაზრისით, მაშინ როდესაც ხდება აბსოლუტურად ჰარმონიზაცია შენი კანონმდებლობისა, დაახლოებით 1000-მდე ცვლილება არის შეტანილი კანონებში, მას შემდეგ რაც ჩვენ ასოცირების ხელშეკრულებას მოვაწერეთ ხელი 2015 წელს და ხდება ჰარმონიზაცია ევროპულ კანონმდებლობასთან. მაშინ როდესაც კონსტიტუციაში გიწერია, მაშინ როდესაც არანაირი პირობა იმისი არ არსებობს, რომ გარდა იმისა, რომ შენ ასე ხედავდე ამას, ხო, გაუგებარიანო, ელემენტარული ამბავი, ეს ყველაფერი რამ გამოიწვია? გამოიწვია კანონმა, ეგრეთ წოდებული აგენტების შესახებ, ხო? მე კიდე ერთხელ მინდა გავიმეორო რა, რომ ნებისმიერ ოპონენტს შეუძლია გამოვიდეს და არგუმენტები მოიტანოს. ეს კანონი არ არის რაღაცა ისეთი, რა ვიცი, ქრესტომატიური რაღაცა მრავალტომეული, ხო? სულ 11 მუხლისაგან შედგება, ხო? მზადა ვარ ნებისმიერ ოპონენტთან ნებისმიერ სტუდიაში დავჯდე და ვიმსჯელოთ ამ კანონზე, რა არის ამ კანონში ისეთი, რაც ასე აღშფოთებს ამ საზოგადოებას. სიმართლე უთხრათ საზოგადოებას, ამის შემდგომ წამოვიდა ეს ყველაფერი და ამას მოება. თემა ეს არის, მთავარი თემა რა. ამ კანონში ყველაზე მთავარი, ასე ვთქვათ, პრობლემა, თუ შეიძლება ასე ითქვას, არის ის, რომ დეკლარაციას თუ არ შეავსებს, გადაიხდის 25000 ლარ ჯარიმას. და შემდგომ, თუ შემდგომაც კიდე არ შეავსებს დეკლარაციას, ყოველ შემდეგ ჯერზე არის 20000 ჯარიმა. გადასახდელი რა. სულ ეს არის ამ კანონის, ასე ვთქვათ, ანიდან ჰოემდე რა. ანუ სახელმწიფოს არანაირი მექანიზმი არ აქვს ამ კანონით, ასე ვთქვათ, პრინციპში, ჭყალებში დესტრუქციული ორგანიზაციის მოქმედება, მოდი თქვათ ესე, შეაჩეროს.
ან აგძალოს. Არ არის ამ კანონით გათვალისწინებული. Მაშინ როდესაც გეუბნებიან, რომ ეს კანონია რუსული კანონი, რუსულ კანონმდებლობაში პირდაპირ აქვს სახელმწიფოს უფლება შევიდეს ამა თუ იმ ორგანიზაციაში, თავის წარმომადგენელი ჩასვას, თავის წარმომადგენლის მეშვეობით შეაჩეროს ამ ორგანიზაციის მუშაობა და სისხლის სამართლის პასუხისმგებლობაში მისცეს და დააპატიმროს, ხო? აი ახლა ნახეთ, საფრანგეთმა მიიღო, კანადამ მიიღო, მაგრამ შეხედეთ არგუმენტი იმისა, რომ ერთ-ერთმა ჩვენ მეგობარი ხმის ელჩმა და არ მინდა ახლა არ დავასახელებ, გამგები გაიგებს და ყველა მიცის, თქვა რომ თქვენო კანადასო რატომ უყურებთო? აი კანადაშიო ამ კანონსო 5 წლის განმავლობაში იხილავდნენო და 5 წლის მსჯელობის შემდგომ და აი საპირწონეთო საქართველოსი აბა სად იყო ეს განხილვები? როგორ არ იყო განხილვები, კაცო? ბოდიშ ვიხდი, მაგრამ საქართველოს კანონმდებლობით და საქართველოს ვთქვათ კონსტიტუციით უმაღლესი საკანონმდებლო არის საქართველოს პარლამენტი. მაშინ როცა პარლამენტში ხდება მოსმენა საკომიტეტო დონეზე, ფრაქციების დონეზე, უმრავლესობის დონეზე, უმცირესობის ფორმატში, ხო? მეტი რა მექანიზმი უნდა არსებობდეს იმისა, რომ ადამიანებმა ჩათვალონ, რომ ამ კანონმდებლობამ სწორი გზა გაიარა. მიღებული არის ეს გადაწყვეტილება და ეხლა საუბარი იმაზე, რომ კანადა ყველა სახელმწიფო ინდივიდუალურად წვიტავს, ზოგი 5 წელს მოანდომებს კანონის მიღებას და ზოგმა შეიძლება მიიღოს, რატომ არის კონსტიტუციურად განსაზღვრული პარლამენტის რეგლამენტით დაჩქარებული კანონის მიღება. ანუ ის რაც კანონმდებლობით არის გათვალისწინებული, ის კანონს არ ეწინააღმდეგება. ამიტომ კანონმდებლობის გამომდინარე შეიძლება კანონი მიიღო დაჩქარებული წესითაც და არავინ სოფლიოში ამის გამო არ გეტყვის, რომ რატომ მიიღე დაჩქარებული წესითო. მიხვდით საქმე რა შეა და ამიტომ ახლა ამაზე საუბარი, რომ თქვენ მალე მიიღეთ ეს კანონი, ხო? მე არ მგონია ეს იყოს არგუმენტი, ხო? ამიტომ ამ მიმართულებით მათ არ აქვთ უპირატესობა მათ და სამწუხაროდ და მაგრამ სიმართლე გითხრათ, მე მართლა არ მომწონს ასეთი, ასე ვთქვათ, მოცემულობა, ხო? დე ფაქტო რა მდგომარეობაშიც არის დღეს აი ეს პროცესი, არის მისული რაღაცა სერიოზულ არ ვიწყვი ჩიხს, მაგრამ მართლაც საჭიროებს რაღაცა, ასე ვთქვათ, გადახედვას, ასე ვთქვათ, გადატვირთვას, რაც პრემიერმა იხმარა რამოდენიმე დღის წინ ეს სიტყვა და ამ გადატვირთვისათვის მე ვფიქრობ ორივე მხარე უნდა იყოს, ასე ვთქვათ, მზად, იმიტომ რომ საზოგადოება სჭირდება სიმშვიდე და საზოგადოება როდესაც ხედავს, რომ ხელისუფლებას დაუმსახურებლად, იმ ხელისუფლებას, რომელსაც მხარი დაუჭირა თვითონ, აირჩია, ამ ხელისუფლებას ერჩიან, ხელისუფლება კიდე უკაცრავად და ესე ვთქვათ პატარა ბავშვივით თავს არ ხრის და უკან არიხევს რაღაცებზე პრინციპულ პოზიციას აფიქსირებს, ხო? Ну, вигацისთვის ეს შეიძლება სიამაყის, ჩემთვის მაგალითად სიამაყი არის, მაგრამ შეიძლება вигацისთვის ეს იყოს რაღაცა შიში საფუძველი. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ აუცილებელი არის, რომ რაღაცა კონსენსუსი იყოს ამ თემასთან მიმართებაში და თუ მართლა რაღაცა შავდება ამითინ ისეთი, რომ ოღონდ არგუმენტირებულად და ეხლა ის რომ ვიღაცისთვის მისაღები შენთვის არ არის მისაღებიო, ხო? ეხლა ბოდიშ ვიხდი, მაგრამ ეხლა ჩვენ დემოკრატიას და ევროპულ გზას ვერანაირ გვასწავლის. ბუნებრივია, როგორც ერთ-ერთ საქართველოს მოქალაქეს, მეც, როდესაც საქართველოზე აუქს ამბობენ, საქართველოს ხელისუფლებაზე, საქართველოს ხელისუფლებაზე და უარყოფით კონტექსტში მოიხსენიებს, რომელმე სხვა ქვეყნის წარმომადგენელი, ეს ჩემთვისაც მიუღებელია, ჩემთვისაც გასაფრაზებელია. ნუ, მაგიტო უთქვი ზუსტად, ხო? ყველაფერზე გული შემტკივა და მესმის, თუმცა საქართველოს ხელისუფლების მხრიდან აი ასეთი პოზიციაც მიუღებელია ჩემთვის, როგორ პოზიციაში დღეს არიან ისინი, იმიტომ რომ რაღაცეთ კონსტრუქციული დიალოგის, პარტნიორობის ენას და ასე ვთქვათ, ყველა იმ ზღვარს გასცდა მათი ურთიერთობა, რომელიც შეიძლება იყოს. თავის დროზე ქართულოცნებას ძალიან დიდი შესაძლებლობა ქონდა, როგორც მართლმადიდებელ პარტიას ხელისუფლებას, ისევე როგორც ნაციონალური მოძრაობის ლიდერები და
ყოველთვის ამბობენ, რომ მათი ლობისტები იქ ჩადიან და თავიანთ სათქმელს ამბობენ, ხშირად ეს არის, ასე ვთქვათ, პროპაგანდა და ტყუილი. რატომ ქართულმა ოცნებამ ეს დრო დაკარგა იმაში, რომ არ მოაწესრიგა ურთიერთობა თავის სტრატეგიულ პარტნიორებთან, ევროპარლამენტარებთან, რატომ ვერ გაიჩინა თანამოაზრეები, რატომ ვერ შეძლო, რომ თუნდაც მიხეილ სააკაშვილის ნაწილში, ნიკა გვარამიას ნაწილში, რომლებიც გმირად ყავთ ამ ადამიანებს გაწარმოჩენილი, მიეტანათ სიმართლე, რეალობა დაენახებინათ. და დღეს მაგალითად, როდესაც უკვე აი ასეთ რეჟიმში ვართ, რომ ამერიკის შეერთებული შტატების ელჩი და ევროკავშირის ელჩი მაგალითად გვეუბნება ჩვენ, რომ ჩვენ უკვე უკან დასახევი გზა არ გვაქვს, სანქციები არის უკვე ამოქმედებული, რაღაც შემდეგი ნაბიჯები კიდევ გადაიდგმება, ეს რას მოუტანს ჩვენს ქვეყანას და როგორ უნდა გამოვიდეს ქართული ოცნება ამ მდგომარეობიდან და ამ სიტუაციიდან, როგორ უნდა გამოძროს ისე, რომ რეალური მოცემულობა გამოსწორდეს? შეხედეთ, მე როგორც ხელისუფლების პოზიციიდან არ ამოდივარ ამ შემთხვევაში, ეხლა აბსოლუტურად ნეიტრალური ადამიანის პოზიციიდან გეტყვით რა. მაშინ, როდესაც მე მაქვს გენეტიკური კოდი და მახსოვრობა, და მაშინ, როდესაც ძალიან კარგად ვიცი ის ადამიანები, ვინც თქვენ ახსენეთ ეხლა, ხო? იგივე გვარამია, იგივე სააკაშვილი, რა შეადიოდნენ საქართველოში. და აი ამ ადამიანებზე დღეს მაპატიეთ და რაღაცა ლმობიერი ფორმით საუბარი, ამ ადამიანების გმირებად გამოყვანის მცდელობა, ეს მხოლოდ და მხოლოდ ხელისუფლების, ანუ ჩვენს წესქვილზე ასხამს წყალს. რატომ? იმიტომ რომ საზოგადოებას ვერავინ ვერ აუგზავნებს კონდეს მეხსიერება. გამიგეთ? და ამ მეხსიერების კოდი არის ისეთი რამ, რომ რაც არ უნდა, ასე ვთქვათ, აგიტაცია გასწიო, ჯინ შაჰინი შემოგითვლის, ასე ვთქვათ, აბსოლუტურად ყოველგვარი ქვეტექსტების გარეშე ლაპარაკობ, შემოგითვლის ამერიკის შეერთებული შტატებიდან, თუ ჰოტიგა გაახმოვანებს ევროპაში, ამ შემთხვევაში ქართველი ადამიანისათვის მთავარია ის, რაც იყო ამ ქვეყანაში და იმ ადამიანებმა, რომელმაც ის ყველაფერი შექმნეს, ბოროტება, მკვლელობა, გაუპატიურება, ქონების ჩამორთმევა, ღამის 3 საათზე, 4 საათზე ქონებების გადაფორმება, ანუ სურვილი უჩდებოდა ხალხს, რომ ღამის 4 საათზე, ეს ხო ყველაფერი გავიარეთ. და აი ამ ადამიანებმა, რომლებიც ქუჩაში ითხოვდნენ ორ-ორ გვამს, მე და ამ ადამიანებმა დაფარა ეს ნაციონალურმა მოძრაობამ და ადამიანებმა არ დამისრულები და გეტყვით, და ამ ადამიანებთან მიმართებაში ისინი გამოდიან როგორც ჭირისუფლები. და რატო გამოდიან ჭირისუფლები, იცით? და ეხა დავასრულებ. იმიტომ გამოდიან ჭირისუფლები, რომ ისინი არიან ერთი პოლიტიკური ოჯახის წევრები. გამიგეთ? ეხლა ამას სახალხო პარტია ერქმევა. თუ სახალხო პარტიის შვილობილი რაღაცა პარტია, რომელიღაც ევროპულ ქვეყანაში თუ ოკეანის გაღმა, ამას არსებითი მნიშვნელობა არ აქვს. პოლიტიკას აქვს თავისი დაუწერელი კანონები, ხო? პოლიტიკური გუნდი იცავს თავისი პოლიტიკური გუნდის ლიდერების ინტერესებს. და ეს ბატონები ბჭყალებში, სააკაშვილი და გვარამია და ძმანი მისნი, არიან ის ადამიანები, რომლების მართი, ასე ვთქვათ, სერიოზული ლიდერები. ეხლა რას ნიშნავს, ასე ვთქვათ, ის, რომ როდესაც საქართველოს გენერალურ პროკურორის ყოფილი მოადგილე საყვარელიძე, რომელიც უკრაინაშიც გენერალურ პროკურორს იყო, რაღაცა გამოდის და ესეთად ქილიკობს და რაღაც განცხადებებს აკეთებს. რა უფლება აქვს საყვარელიძეს, რომ ასე ვთქვათ, ასეთი განცხადებები აკეთებს? და ის გონჩარენკო რო ყავთ კიდე და რაღაცა გამოდის დუ იმაში უკრაინის რადაში და საქართველოს ხელისუფლებას მაპატიეთ და ესე წყალს ატანს. საერთოდ რა დამოკიდებულება არის ეს? ჩემთვის არის აბსოლუტურად მიუღებელი და მე მგონი ია, რომ არ მგონია დარწმუნებული ვარ, საქართველოს მოსახლეობის აბსოლუტურ უმრავლესობას აქვს ასეთი განწყობა. ამიტომ იმაში გეთახმებით, რომ თქვენ რომ ამ ქვეყნის მოქალაქე ხართ, რომ ღელავთ ამაზე და უნდა ღელავდეთ და მეგითხარით, რომ მე ვღელავ ამაზე რა. და საჭირო არის, მაგრამ როდესაც საჭიროა ურთიერთობის, ასე ვთქვათ, გადატვირთვა, და როდესაც პრემიერ მინისტრი ამბობს, რომ ის მზად არის ნებისმიერ ფორმატში სასაუბრო და არ მიდიხარ მასთან სალაპარაკო და სამაგეროდ გამოდიხარ და ასე ვთქვათ ამ ოპოზიციურ
პირდაპირ მნიშვნელობით პარტიულ ტელევიზიაში. თქვენზე რატო არ ამბობენ, რომ თქვენ პარტიული ტელევიზია ხართ? იმიტომ რომ არა ხართ პარტიული ტელევიზია. თქვენ ცდილობთ რომ იყოთ ობიექტური, გიჭირავთ აბსოლუტურად სწორი პოზიცია და ამ დროს არიან ტელევიზიები, რომლებიც მხოლოდ პარტიის ინტერესებს ახმოვანებენ, ხო? და მაინც ადამიანს იმ პარტიულ ტელევიზიებში რომ მიდიან და აკეთებენ ამ განცხადებებს, ხო? ბუნებრივია, საზოგადოება ქართველი კაცი არის გონიერი. და ქართველ კაც ვერავინ ვერ უკარნახებს. მე ოდის ვიხდი, მაგრამ აი ზოგი პოლიტიკოსის პოლიტიკური, თქვათ, გამჭრიახობა ქართველი მეწისქვილის გამჭრიახობას ვერ შეედრება. გამიგეთ? ანუ აი ბოლო კითხვას ეს დაგიშალოთ, ძალიან ცოტა დრო ხვდება ერთ წუთზე ნაკლებს და ვერ მოვასწარით ამ თემაზე მეკითხა. არჩევნებში ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, როდესაც ყველა არჩევნებში ბუნებრივია ძალიან დიდ როლს თამაშობს ვის უჭერს მხარს ამერიკის შეერთებული შტატები, ვის უჭერს ევროპა მხარს, აქედან გამომდინარე არჩევნებში არა, არჩევნების შემდგომ. ეს არის, ეს არის ასე ვთქვათ აქილევსის ქუსლი პოსტსაბჭოურ და შეიძლება საქართველოს სინამდვილეში. აი ამ დამოკიდებულებით, როდესაც არჩევნებისთვის ემზადება, ეს იმოქმედებს თუ არა, ასე ვთქვათ, მის შედეგზე, რასაც ის მიიღებს არჩევნებში და არჩევნების შემდეგ რა მოცემულობა შეიძლება ველოდოთ. აი მე გეტყვით პირდაპირ რა, რა თქმა უნდა, ეს საფიქრალია. 26 ოქტომბრის არჩევნების ლეგიტიმაციის საკითხი არის ძალიან მნიშვნელოვანი, მაგრამ არჩევნების ლეგიტიმაციის საკითხი არის ხელისუფლების და ქართული ხალხის ხელში. ხელისუფლება ვალდებულია ყველა მექანიზმი გამოიყენოს, მათ შორის საერთაშორისო დამკვირვებლები, განსაკუთრებით დამკვირვებლები, რომლებიც იქნებიან ხანგრძლივი ვადით და არა მხოლოდ არჩევნების დღეს რომ ჩამოვლენ და 1-2 დღით ადრე გამოვივლიან საქართველოში, რაც შეიძლება მეტი დამკვირვებელი, რაც შეიძლება ავტორიტეტული საერთაშორისო ორგანიზაციებიდან ღია საარჩევნო პროცესი ავტორიტეტული ადამიანები, ასე ვთქვათ, პარტიულ სიაში, რომელსაც საზოგადოება იცნობს, რომელსაც საზოგადოება პატივს სცემს და არა ის ადამიანები, რომლებსაც არავინ არ იცნობს და რომ აწი შედგებიან პოლიტიკოსებად, არა, ასეთი არა. ამიტომ საზოგადოება, როდესაც დაგიჭერს ხარს, შენ ვიხმარ ამ სიტყვას. პირწმინდად უნდა დაამარცხო ოპონენტები და იქ, რა თქმა უნდა, რამოდენიმე პარტია ბუნებრივად გადალახავს 5%-იან ბარიერს, მათ შორის ჭეშმარიტი ოპოზიცია, რომელიც არის, ვისაც ქართული სახელმწიფოსთვის აქვს კეთილი განზრახვები, რომელიც იქნება პრინციპულად მართველი პოლიტიკურ ძალასთან შეიძლება შეუთავსებელი, მაგრამ ქართული იდეის და ქართული გენისადმი იქნებიან, ასე ვთქვათ, აბსოლუტურად გვერდში მდგომი პოლიტიკური ძალები და აი ესეთი ურთიერთობით მე ვფიქრობ, რომ არჩევნების ლეგიტიმაცია არ დადგება კითხვის ნიშნის ქვეშ. დიდი მადლობა, დრო ამოგვეწურა, მაყურებელსაც თუ რადიო მსმენელს ვეტყვი, რომ მე რომ მოწვევის პარლამენტის წევრი დავით ლორთქიფანიძე ყავდა სტუმრად, არ გადართოთ, ზუსტად 2 წუთში დავბრუნდებით პირდაპირ ეთერში.